კიდე ეს მჭიდის. მჭიდი. ეს არის მულაჟი, ანუ ტყუილაუკეთი, ეს არაფერ ფუნქციას არ ასრულებს. მაგრამ შესახედაოდ არის აი ესეთი პატარა ბავშვს რო უყევთ, აი გამომართვი ბატონო დავით ხელში. მე ეს არ მისურვია. გასულნებ ეხლა. ხელში როგორია? ხომ მსუბუქია? მჰმ. მოდი ეხლა მე გაგიტენი და ვისწავლოთ კიდე. ტყუიები მე გამითავდე. ეხლა უყურე. ჩავიმუხლე, დაუმიზნე და ისე ესროლე. გამიგე? აჰა. მაიცა? სამიზნე არა. მცველზე მე ჯერ არ მოხსე, ჯერ ნახე იარაღი. ჩაუმუხლე, ჩაუმუხლე. მომისმინე. მე მიყურე. ეს მუხლი, ეს დაბლა ჩაწე და ამას დატექი. როგორც მე ვდგები. ეგ. ხელი დაიდი აქა. ხედავ? დაფიქსირდა იარაღი. ხედავ მუხლზე გიდევს. აჰა. ხო უფრო მოსახერხებელია? ესა. კი. სამიზნე მოძებნე? კი. არ ნუ ექაჩები მაგას. არ ვაქაჩები, იცი რა ჩავ. ეხლა გახსენით სამ მცველიდან.